ჩემი სტუმრები ხართ, დაიკავეთ თუ შეიძლება ადგილი. მოგვიანებით მაყურებელს აქვე დავანოსებ, ჩვენ გვეყოლება ძალიან ბევრი ადამიანი ამ სტუდიაში, ძალიან სერიოზულად გასაანალიზებელია ის ყველაფერი, რაც ჩვენს თავს ხდება, მაგრამ მინდოდა რომ თქვენ გაგეხსნათ დღევანდელი რეაქცია. წეღანაც თქვი გიორგი ახობაძე პირველად ნახე, ასე ლაივში. ძალიან ბევრი ნერვიულობა, ძალიან ბევრი ემოცია, რომელიც მოდიოდა უამრავი ადამიანისგან თქვენი პატიმრობის დღეებში და ახალი წელი, როდესაც დადგა, მაშინ ვფიქრობდი, რომ აი ერთადერთი სურვილი მაქვს თქო, რომ ახალი წელი რომ დაიწყება, მე ყველა ერთად იყოს ჩემ სტუდიაში თქო, მაგრამ მოხდა ისე, როგორც მოხდა და გუშინ ნიკუშამ რო თქვა, რომ აი თა რაღაც ცუდად გრძნობ თავს, იმიტომ რომ მე გარეთ ვარ და სხვები აღმოჩნდნენ მაინც ციხეშიო, ეს მე მესმის ეს ემოციური მდგომარეობა. ახლა მინდა რომ კითხოთ, რას აპირებთ? აღმოჩნდა, რომ ტყუილად იჯექით ციხეში, სად წავიდა ის 9 თვე თქვენი ცხოვრებიდან, თუ რამდენი დღე იყო ალბათ დათვლილიც გექნებათ. რას აპირებთ? მე მინდა რომ ჩვენი საუბარი ახლა წავიყვანოთ ასე. აპირებთ თუ არა, რომ მოითხოვოთ იმ პირების პასუხისმგებლობა, რომლებმაც ჩაგიდეს ნარკოტიკი და გაგიშვეს ციხეში. გიორგის დაუსვამ პირველ კითხვას. როგორი რაღაცაა, ხო? მინდა ნამდვილად რამდენად დაიწყებენ გამოძიებას, ეგ მეორე საკითხია, იმიტომ რომ ჩვენ მეც და ნიკამას მოვითხოვეთ ეგ სასამართლო დარბაზში კანონის დაცვით, მათ უკვე ევალებათ ამ საქმეებზე გამოძიება ქონდეთ დაწყებული, მაგრამ სრული იგნორირება არის მათი მხრიდან. ამიტომ ერთადერთი მე თუ მართლა ვიტყვი რა მინდა ის რომ ვინც ეს ბრძანება გასცა და მე დაავალა ამის თქვით რიგით პოლიციელებს, ის ადამიანი სულ მინიმუმ აღარ უნდა მუშაობდეს ისეთ ადგილებში, სადაც შეიძლება თოფი კონდეს. ვინ არის ეგ ადამიანი? აი თქვენ როგორ წარმოგიდგენთ? გიორგი გურეშიძე ან პირველ რიგში ეგ გრიგოლ კაჭკაჭიშვილიც არ არის ხანხლად ანგელოზების სიაში, მაგრამ გიორგი გურეშიძე და შმაგი მეორე, რა ვიცი, შმაგის პასუხები აქ გასაცემი, მანაც ხო იცოდა რომ არასაკმარისი მტკიცებულებები ქონდა, მთელი პროცესის მანძილზე იცოდა 9 თვე და ეხაც იცის და რა ვიცი კიდე აი მოცემულობა ესეთი, სხვა შორის აი როდესაც სოციალურ ქსელსაც ვადევნებთ, ხო, თვალყურს, ყოველ მეორე ადამიანს უჩდება რა ეს კითხვა, რომ ოკეი, გავიგეთ, რომ ეს ადამიანები აღმოჩნდნენ უდანაშაულოები, იმიტომ რომ ვერ დაამტკიცეს, ვერაფრით ვერ დაამტკიცეს თქვენი დანაშაული, წინააღმდეგ შემთხვევაში არავინ თქვენ გარეთ არ გამოგიშვებდათ, მაგრამ ეხლა რა უნდა შერჩეს რეჟიმს, უნდა შერჩეს სისტემას, რომ საბჭოთა მილიციასავით იქცევიან უკვე და ამაზე ბევრს ვისაუბრებთ. რა საიდან გაჩნდა ეს ნარკოტიკი? ეს მაგედან უნდა დავიწყოთ მეგონი საუბარი რა არის ეგ საერთოდ? აი ამიტომაც გადავდიოდი სად ქონდა და რატო ქონდა? გავერკვეთ რა, სადმე რეგისტრირებულია, აწონილია, რა ვიცი, სადმე მაღაზიაში ედოთ თუ უჯრაში თუ არ ვიცი, საიდან მოიტანეს? ჩვენ ხელში ეგ არ გვჭერია მედანიკას და საინტერესოა მათ საიდან. მე სხვა შორის პირდაპირ ეთერში ვიჯექი, როცა თქვენი დაჭერაც მე გამოვაცხადე და ორივეს მოკლედ ნიკასი და გიორგი შენი დაჭერაც და ისეთი შოკი იყო, ძალიან შოკის მომგვრელი იყო, იმიტომ რომ თავიდანვე ცხადი გახდა, რომ რაღაცა მაიმუნობას ჩადიოდნენ და მე თქვენ არ გიცნობდით, მაგრამ ვიცნობდი ნიკა კაციას და მე მგონი პირველივე წამებში ვთქვი პირდაპირ ეთერში, რომ ეს არის აბსურდი, თქო, ეს არის სრული აბსურდი. ნიკა, როგორ გეძინა წუხელ? აი ეს ემოციური მდგომარეობა. მე მაგალითად როცა ვუყურებდი გუშინ სასამართლო პროცესს, იგივე მქონდა გიორგიზე, იგივე მჭირდა თედო აბრამოვის შემთხვევაშიც. ჯერ ავენთე საშილად გავნერვიულდი, ნანუკა ქაჯაიას უსმენდი, ბოლომდე ესე რაღაც კულმინაციას მიაღწია და მე გავნადგურდი სახში რომ წავედი, ვიყავი სრულიად განადგურებული და გიორგის შემთხვევაშიც ასე მჭირდა. შენ მით უმეტეს, რომელიც არ ხარ ჩემთვის უცხო ადამიანი, როგორ გეძინა, როგორია პირველი ნაბიჯები ამ ხელა უსამართლობის შემდეგ თავისუფლებას? იგა პირველ რიგში კიდევ ერთხელ მივესალმები შენს ერთგულ მაყურებელს, TV პირველის მაყურებელს და ძალიან სასიამოვნოა შენთან საუბარი ყოველთვის, შენიც ქერაც და უბრალოდ სამწუხარო არის ის, რომ
არათუ არ დავუშვებდი არასდროს რომ მსგავს თემაზე მელაპარაკა, აი ამ თემით რომ იქნებოდი შენი სტუმარი, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება არ არის ისეთი სტილის, რომ მე ასეთ თემებზე იძულებული გამხადეს, რომ უნდა ვილაპარაკო. იძულებული გამხადეს იმდენად, რამდენადაც აი თავიდანვე რაც აღნიშნე ახლა რამდენიმე წუთის განმავლობაში საუბრობდი, შლიდი ამ თემას, თავიდანვე ჩანდა ბოროტების კონტურები. ოღონდ ეს ბოროტება არის თან ცილის წამებაც, თან აშკარად ყუილიც, რომელზეც ერთი ადამიანის დაკვეთით შესაძლოა, მაგრამ ბევრი მუშაობდა, უბრალოდ არ ვიცი, აი სისულელე არაკომპეტენტურობა ან ბევრად უფრო მეტი სიბოროტე, რის გამოც ეს ასე დაალაგდა. ანუ მაინც დაუშვეს, დატოვეს ის ფანჯრები ღია, აი შავლაქებს რომ ვეძახით, რომლითაც ისინი გაიშიფნენ. რაც შეეხება უშუალოდ ემოციებს, აი როგორ ვთქვა, მთავარი უხერხულობა, რომელიც მაქვს და ვიდრე გადაცემა დაიწყებოდა, საუბრობდით, აი ვამოწმებდი გუშინ, როდესაც წავედი თქვენი ტელეკომპანიიდან სახლში, ვამოწმებდი დედას და მე რა კომენტარები ქონდა ნათქვამი მედიასთან, დროის ერთსა და იმავე მონაკვეთში, როცა მე სხვა ლოკაციაზე ვიდექი და დედა იდგა სხვაგან. და რაღაცნაირად ესეც გულის ამაჩოყებელი აღმოჩნდა ჩემთვის, იმიტომ რომ ეს სენტიმენტები ადამიანებს გვაქვს და საბედნიეროდ, როგორც უნდა რეჟიმს, ჩვენ რობოტებად ვერ ვიქეცით და არ ვიქცევით და არც ვაპირებთ, რომ გავხდეთ რაღაც მანქანები, რომლებიც უბრალოდ ნებისმიერ დაყვავებაზე, აი იქით წავალთ, საითაც უნდა ეს რუსულ რეჟიმს. ხო, იცი როგორი აღმაფრთოვანებელი იყო თქვენი და ყველა იმ ადამიანის, ვინც ახლა ციხეშია და დარწმუნებული ვარ, ალბათ გიყურებენ ახლა პირდაპირ ეთერში. იცით როგორი აღმაფრთოვანებელი იყო, იმიტომ რომ არ ვიცი, ალბათ გვიყურებდით ხოლმე და ბევრჯერ ვამბობდი, რომ ვიღლებოდით რა, ხანდახან ხო, შენ თქვი ახლა მაგას მოვაყოლე, რომ რობოტებად უნდათ ვექციე და მართლა რობოტები ხوار ვარ და აი ხანდახან იღლები, ნადგურდები და მე უცებ გაიხედავ და გიორგი ახობაძე ისეც დგამს ან ნიკა კაცი ან ვიღაც სხვა სინდისის პატიმარი სასამართლო პროცესზე რომ მე გწხვენია რომ შენ თქვა რომ დავიღალე ეს უხერხულობა და აი დავასრულებ ზუსტად იმ ფრაზას რა კითხვაც დამისვი რომ სახლშიც აი როგორც ვიქცეოდით მე ლაშა და დედა აი როგორ ვთქვა იძულებული გაგვხადეს რომ ეს სიხარული თან ანუ უნდა გავატაროთ აუცილებლად იმიტომ რომ ვართ ადამიანები და რა თქმა უნდა სოლიდარულები ვართ ყველა იმ უკანონო დაჭერილი სინდისის რეჟიმის ტყვის მიმართ რომლებიც ანუ გახდნენ აი ამ ბრძოლაში ამ 9 თვის განმავლობაში 7 სექტემბერს ხდება რამდენიმე დღეში 9 თვე ჩემი უკანონო დაკავებიდან და აი როგორ ვთქვა ყველაზე უხერხული სიხარულია იმიტომ რომ იცი რომ ეს უნდა გიხაროდეს უბრალოდ არ აძლევ მორალურად შენ თავს უფლებას ანუ აღარ უტოვებ შანსს გაგიხარდეს იმიტომ რომ უდიდესი უხერხულობაა და ყველაზე მძიმე ჩახუტება იყო რეჟიმის ტყვეების მშობლებთან ის პირველი ჩახუტება რაც დაფიქსირდა სასამართლოს ეზოში გადამღები ჯგუფების კამერების მიერ და აი როგორ ვთქვა კარგია რომ ჩვენ ეს გაცნობიერებული გვაქვს ბედნიერი ვარ იმით რომ არ აღმოვჩნდით არც ერთი ისეთი ადამიანი რომელიც უბრალოდ საკუთარ ბედნიერებაზე ავეწყობოდით და უბრალოდ გადავფურცლავდით ერთს რა თქმა უნდა ეგ წარმოუდგენელიცაა ხო აი ეს ძილიც ის სიმშვიდეც ის ღიმილიც იყო ძალიან უხერხული ძალიან სევდანარევი და აი გეუბნებოდი კიდეც დღეს ვიდრე შემოვიდოდი ეთერში რომ აი რაღაც მომენტში მქონდა ეს მომენტი რომ კედელს უნდა შევხებოდი და მაინც და მაინც იმ საცხოვრებელ სივრცეზე არ ვგიჟდები ალბათ იმიტომ რომ არ მაქვს ის პირობები მაგრამ ეს გვერდზე იყოს აი რაღაცა ნივთები რომელიც ჩემთვის ყოველდღიური იყო მე ვეკითხებ ერთ სასაცილო მომენტი იყო რომ დავიწყე მიკა ბუკიასთან სტუმრობის ეთერის გადახვევა და დედაჩემს ვეუბნები რომ ეს პულტი ახალია მეთქი ტელევიზორის პულტი თქო და ნიკაო რა გჭირს ეხლა მაგ პულტს მე რო არ გამოვცვლივდი ხო იციო და ვაშას მაგიზრო არ ქონდა რაც ჩამოფრინდა იმის მერე სულ აქციებზე და ჩართულია პროტესტშიო და ანუ რაღაც ნივთები რომ იყო გაუცხოებული და ნივთთან მაქვს წარმოიდგინეთ ასეთი ემოციური კავშირი და როგორ შეიძლება რომ ადამიანებზე თვალი დავხოჭო და მით უმეტეს აი ახლაც როცა ვიციო ამ საკნებში სხედან ადამიანები რომლებიც ერთი წამითაც არ იმსახურებენ იქ ჯდომას და ამ მსგავს кейსებში რაც გიორგის ეხება აბრამოვს ეხება მე მეხება კიდევ ერთი ძალიან სასტიკი განაჩენი გამოიტანეს 8 წელი და 6 თვე ჩეჩინისთვის და ამაზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად უდიდესი სისასტიკე მანდ სისასტიკის კიდე რა ამძაფრებს ხო ჩეჩინი რომელიც ზუსტად იგივე ბრალდებით იყო და რომელიც შესაძლებელია თქვენზეც იგივე რაოდენობა გამოეტანათ სასჯელისა წლების მიხედვით არის ანტიპუტინისტი ანტიპუტინისტური აქციების მონაწილე, რომელსაც ევროსასამართლოში აქვს მოგებული საქმე პუტინის წინააღმდეგ რუსეთში მიმდინარე ამბების შესახებ და აქ კიდე კითხვა გაგვეჩნდა ჩვენ. იმიტომ რომ აი მე მიხარია, ძალიან მიხარია რომ ხარ თავისუფლები, მაგრამ გიორგი გამოუშვეს, ნიკა გამოუშვეს, თედო გამოუშვეს და ხომ არ იგეგმება ექსტრადირება ადამიანის ამდენი წლით მის და არ დაგვავიწყდეს დღეს სიმსივნის თემაზე ძალიან აქტიურად მიდის განხილვა ჯანმრთელობის პრობლემებზე და ანტონ ჩეჩინს აქვს
ძალიან მძიმე მდგომარეობა ჯანმრთელობის და მოდი ერთად ვუსურვოთ მასაც და სხვებსაც მხნეობა, ჯანმრთელობა და მალე თავისუფლება. გიორგი, ძალიან მძიმე იყო რა ეს თვეები და ამას არ ჭირდება კიდევ ზედმეტად დრამატიზება, ყველას გადასარევად ესმის, ტყუილა როდესაც იხარ იმ დღეს გადაცემაში ვამბობდი რომ 2 დღე ვიჯდებით, 2 თვე, ან 2 წელი, აბსოლუტურად არანაირი სხვაობა არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ 1 დღეც განგრევს, როცა უსამართლოდ გიჭერენ და აი იმ ბიჭებს, ვინც ეხლა თქვენ გიყურებენ, მე დღეს მივიღე სხვა შორის თორნიკე გოშაძისგან წერილი, თორნიკე აუცილებლად წავიკითხავ, ამას პირდაპირ ეთერში მომაწოდა დედამ და ეს ხვები ადამიანები ვინც დაგაახლოვათ ვინც რაღაც ერთგუნდად გაქციათ ასე ჩანს ალბათ გიყურებენ და რას ეტყოდით ახლა მათ თქვენ პირველ რიგში ნინოს და მზიას მინდა მოვიკითხო ნინო და მზია ბიჭები მოვიკითხო ყველა და მოვიწყდა არ გამოვტოვოთ ნინო დათაშვილიც ნინო და მზია კი ნინო და მზია თქვა და ყველა ის ადამიანი რომელიც ეს ადმინისტრაციული წესით ქუჩაში ძირს ათრიეს და ფიზიკურად შეეხნენ ყველას მინდა სოლიდარობა ასე ვთქვათ ჩემი გამოუცხა ძიმეა ხო ამ ხალხზე საუბარი ხაი რა გარედან როცა მას მიმართავ და აი ეხლა სხვა ჩვენს არ უნდა დაგვავიწყდეს კიდევ სხვა პატიმრები ხო დაემატნენ თორნიკე თორყვა და მინდია შერვაშიძე და თორნიკე შიმშილობს მე დღესაც დამირეკეს და მითხეს უკვე ძალიან ბევრი დღეა ის შიმშილობს და ალბათ მინდა რომ რაღაცნაირად მიმართოთ მას იმიტომ რომ შიმშილობა იმ ფსიქოლოგიური მდგომარეობის ფონზე იმ უსამართლობის ფონზე რაც აი ესეთ პატიმრობას ახლა კიდეც და კარგია რომ ამ თემას შევეხეთ და რაღაცნაირად ყოველთვის ფრთხილი ვარ და ფაქიზად უდგები მსგავს საკითხებს და მაშინ როდესაც ადამიანი პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართავს და აი მიდის ასეთ გადაწყვეტილებაზე მაინც მინდა უთხრა რომ ღირსეული ადამიანები გვჭირდება ამ ბრძოლაში და რაღაცნაირად ბოდიშის მოხდით პატივს ვცემ ნებისმიერი ადამიანის ასეთ გადაწყვეტილებას როცა ის პროტესტის უკიდურეს ფორმას მიმართავს და არ აქვს მნიშვნელობა ის იქნება მკვეთრი განცხადება ის დაიწყებს შიმშილობას თუ არა უბრალოდ რაღაცნაირად დავინახეთ ისეთმა ქართველებმა ერთმანეთი რომლებიც აი ყოველდღიურად გამოვხატავთ წუხილს რომ ამდენი ხანი რატომ ვერ ვხედავდით და თოშხულაც სწორედ ისეთი ადამიანია ვინც ვისი დანახვაც ვისი მოსმენაც ვისი ხილვაც თუნდაც წამით თუნდაც აქციაზე თუნდაც ეკრანიდან არის ძალიან სასიამოვნო არის ძალიან საამაყო და ბოდიშის მოხდით უკიდურესად დიდი პატივისცემით მის მიმართ რაღაცნაირად მინდა ვთხოვო რომ თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება იმის შესახებ რომ რაღაცნაირად აი არ კონდეს სანერვიულო იმაზე ყოველწამიერად თუ როგორ არის ის საკანში როგორ ატარებს დროს და რაღაცნაირად მინდა რომ აი მისი ჯანით მისი ჯანმრთელობით იყოს სრულად აი ის კი არა რომ საკუთარ თავს კი არ ვუფრთხილები ამ შემთხვევაში რომ ჩვენ არ გვანერვიულოს არა პირველ რიგში თვითონ იყოს ზუსტად ისე როგორც თავად ჩათვლის ამ ბრძოლისთვის საჭირო და რაღაცნაირად კი არ მოვუწოდო უბრალოდ ვთხოვო რომ ჩვენ გვჭირდება ბევრი ასეთი საკრათ მოაზროვნე ადამიანი და გვჭირდება ჯანმრთელი იმისთვის რომ აი ეს უსამართლობა რომელსაც უკვე ვებრძვით ბევრი წელია დავამთავროთ გამარჯვებით და ბოდიშის მოხდით კიდევ ერთხელ ხო ერთი 2 დღის წინ მეც ჩემი თხოვნაც და რეკომენდაციას და რა ვიცი ჩემი მოსაზრებას წერილი გაუგზავნე რომ მგონია რომ ყველა ჩვენთაგანი ვინც ვართ ყველა ერთმანეთს ვჭირდებით და ყველას ვჭირდება ერთმანეთი და უნდა ვიყოთ ისეთ ფიზიკურ კონდიციაში, იმიტომ რომ ამათ უკვე ადამიანი აღარ აინტერესებს ამათი ხელიდან ადამიანები გაწირული არიან. შესაბამისად რაღაცნაირად ერთმანეთს უნდა გაუფრთხილდეთ და მის პროტესტის ფორმას რა თქმა უნდა პატივს ვცემ და მისი გადასაწყვეტია რა სიზავს უბრალოდ ჩვენთან ერთად რაც თავარია მიუხედავად რა გადაწყვეტილებას მიიღებს ჩვენთან ერთად უნდა იყოს და რა ვიცი ერთად ვიბრძოლოთ ჩვენ გარედან ვიბრძოლებთ ადამიანური ტრაგედიები რომელიც ახლავს აი ამ პოლიტიკურ პროცესს ხო ეხლა სულ არ მინდა რომ რაღაც ხელოვნურად კი არა და კიდევ უფრო მეტად რომ დაგძაბოთ მაგრამ აი რა გადაიტანეს ოჯახის წევრებმა, რა გადაიტანეს ახლობლებმა, მეგობრებმა, ეს წარმოუდგენელი რამ არის, აი თქვენ როცა თქვით რომ უხერხულობაა, როცა შეიძლება აი ცოტა უხერხულობის განცდას იწოდეს, როცა შენ გარეთ ხარ და შიგნით სხვა პატიმრები, აი რაღაცნაირი უხერხულობის განცდას იწოდა ყველა ის ამბავი, ის ტრაგიკული ამბავი, რაც მოყვა პატიმრობას გიორგის დედის, ჯაფარას დედის გარდაცვალების, უნისეს მამის
მამის გარდაცვალ, აი წარმოუდგენელ უხერხულობას გიქმნის შენ გარეთ მყოფ ადამიანს, როდესაც იცი რომ ერთი უსამართლო პატიმარი ყავს გამოკეტილი ციხეში, ვერაფერ შველი და პლუს ამისა რომ შენ გიწევს იმის გაშუქება. შენ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ის რომ რა თქმა უნდა ასეთ ყველაზე საზარელ ფაქტზე როცა ადამიანს ხელიდან ეცლება მისთვის უმნიშვნელოვანესი ადამიანები ყველავთ ახლებით რომ მშობელი არის აი არ ვიცი ნომერ პირველი და რაღაცნაირად აი სულ ემადლიერებით მე მთელი ცხოვრება ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ეს ამაგი კი არ გადავიხადოთ და დავიბრუნოთ არა უბრალოდ ჩვენს გავაკეთოთ მაქსიმუმი და ამის შესაძლებლობას არ გაძლევენ და არათუ ამაზე ფიქრი იმასაც კი ვერ წარმოვიდგენდი რომ ვინმე დედა საუკრძალავდა საკუთარი შვილის დანახვას გზად ევროპისკენ გულისხმობ ირაკლი ქერაშვილის დედას და ამ დროს როცა ამით ვარდები შოკს მართლა ვერ ავხსენი და აი სულ ვამბობ რომ იცი კარგად რომ აი სიტყვის გამო ჯიბეში ქექვა არ მჭირდება ვერ მოვუყარე სიტყვებს თავი აი წერილი მინდოდა დამეწერა მე მინდოდა მიმართვა დამეწერა მე ღია წერილი მინდოდა საკნიდან რომ ჩემი ძმისთვის გამეგზავნა გაევცელებინა და ეს არ არის ის რომ რაღაცა მე მაქვს მარტო ეს სენსორები და სხვა ყველა ამას ვუყურებდით ამას ვფიქრობდით რომ როგორ შეიძლება ეს მოხდეს და უცებ რა ხდება ბევრად კიდე ამაზე კიდე უფრო ანუ და ასეთ შემთხვევაში ეს ხარისხი ანუ აი ამ ემოციის არ ჩამოდის ქვემოთ ანუ ადის მაღლა და აი ვიღაც ამ დროს ზის და აი არ ვიცი თუნდაც ის ვინც პროპაგანდით იკვებება და რა აქვს საპასუხო ანუ ვერაფერი ხო აი ვინც პროპაგანდით იკვებება იმ ადამიანების ტვინში სულ მინდოდა რომ ჩამეხედა ჯერ გიორგის გათავისუფლების ამბავი რომ გავიგეთ მერე თედოსი მერე შენი ანუ აღმოჩნდა რა რომ ჩვენ გვმართავს ბოროტი სისტემა ბოროტი რეჟიმი, ხო ეს დაამტკიცა, ხო თქვენმა კონკრეტულმა საქმეებმა, რომ ადამიანებმა სახისრულებ დამწვეულმა ადამიანებმა დაამტკიცეს ჩვენი საქმეებამდე და რა ვიცი ქუჩაში მანქანებში საწამები მანქანები ყავდათ, რაზე ვლაპარაკობთ, ანუ ტიპებმა ინფრასტრუქტურა გამართეს, რომ ეწამებინეთ და მე რა იქ რა ვიცი სასამართლო პროცესს ჩვენ მოკლად შეგვიძლია და წამებას რა ისეთი რაღაცა თქვა თავარმა გამოძიებელმა ჩემს საქმეს. არა, თან ეს თვითნებურად ხო არის ესეც რომ აი ხელიც არ უნდა წამოც და ანუ უთითრია რომ მოკლად შეუძლია და წამებას მისი პირიდან ამოვიდა, ესე იგი ამაზე ნაფიქრი აქვს რომ სადღაც ეს ეთქვა და პროცესი. აი როგორ ხდება ეს? აი გიჭერენ, გაჩერებენ, კი იცის მაყურებელმა და მილიონჯერ გისაუბრიაცა მათ შორის სასამართლო პროცესებზეც, მაგრამ აი კარგად რომ დავინახოთ, თქვენ შემდეგ სხვა შორის ჩვენთან სტუმრად იქნებიან აი ეს ახალგაზრდები, რომლებიც 2 დღის წინ დააკავეს რუსთაველს და წეღან რეაქციის პირველ ბლოკში სტუმრად მყავდა ახალგაზრდა აქტივისტი ანუკი ჩრდილელი, რომელსაც საერთოდ ამაზრზენის საბჭოთა ბნელი მეთოდებით დაუპირისპირდა და რეჟიმი და მაგან გამახსენა ნინო დათაშვილის შემთხვევა ზუსტად ანალოგიურად როგორც ნინოს იძულებითი ფსიქიატრიული მკურნალობა აი როგორც საბჭოთა კავშირის დროს და შემთხვევით არავის გახსენებია იმ დღეებში ნინოზე როცა ატყდა ამბავი ნაზი შამანაური ხო ეხა ანუკი ჩრდილელის რაღაცნაირი თითქოს გაშავება რომ აი რაღაც მენტალური პრობლემები წარმოიდგინე კი არა აი მინდა რომ მომიყოთ როგორ ხდება ანუ გაჩერებენ ნარკოტიკს გიდებენ და იწყება წამება და არა მარტო ფიზიკური წამება, აი როგორ ანადგურებს რეჟიმი ადამიანს. ნუ აი რა გითხრათ, მანქანიდან გადმოვიდი, თავს დამესხნენ, ჩემთან პირადად ესე მოხდა. პატრულმა მთხოვა რომ გადმოდიო მანქანიდან და რომ გადმოვედი და პატრულის მანქანისკენ აბიჯი გადავდგი, თავს დამესხნენ, გამკოჭეს, სახით ესე პატრულის მანქანის იმაზე რა ქვია, ძრავის სახურავზე დამადებინეს და უცებ ხელი ჩამიცურდა ჯიბეში ჩამიტოვეს ეს ნარკოტიკი და მე ესევე ჭირეკა აიხანი და არ ყვებდნენ მეტყობა თავის უფროსობასთან რა უნდა ეკნათ როგორ არ ელოდებოდნენ მეტყობა ჩემთან ერთად ლევანის რო იქნებოდა და ალბათ არ ყვებდნენ ლევანის ხო არ მოუსვად გვერდით ალბათ ამას ხო იმიტომ რაღაცას ელოდებოდნენ აშკარად მიმოწერა ქონდათ ეთყობა გაარკვიეს რომ ის გაუშვითო 500 ლარიანი აკმარეთო და ეს წამოიყვანეთო ალბათ მაგას ელოდებოდნენ რა და და იქ ბიჭები რას ყვებოდნენ გარდა თქვენი კონკრეტული ისტორიის, აი ვისთანაც თქვენ შეხება გქონდათ, აი უმძიმესია თითეულის აი ამ ამბის ბიოლოგიური მასალები მოგპარის და რაც ბიოლოგიური მასალები მოგპარის რაღაცებზე გადაიტანეს საკუთი ფორმით თან. ხო, რაღაც საგიჟეთი მოქმედებები ქონდა. ოღონდ ეს საინტერესოა, აი ჩავერთობი დავამატებ გიორგი ბოდიში, როდესაც მე და გიორგი შევხვდით ერთმანეთს, ანუ რამდენიმე თვე ხომ არ შეიძლებოდა, ანუ შემთხვევით აი იქ სადაც იმ სისტემაში ადვოკატებს ხვდებოდით, მე და გიორგი მე ესე მზერით დავინახეთ ერთმანეთი და უბრალოდ ხელი დავუქნიეთ და აქ ვატყდა ერთი ამბავი და უცებ
ბევრი თვის შემდეგ, ანუ 5-ზე მეტი თვის შემდეგ, 6 თვის შემდეგ შემოდის საკანში და პირველივე გამარჯვების შემდეგ, როცა უკვე დავსხედით და დავიწყეთ ინფორმაციის გაცვლა, ოღონდ აი ვიწყებდი აგრძელებდა გიორგი. მე აგრძელებდა გიორგი, ისევ აგრძელებდი მე და ანუ მივხვდით რომ თარგი ერთი კი არა. აი ჩვეულებრივ რო აიღო ხა დაწერო, მე დააკოპირო copy paste-ით, აი ასე იყო გადატანილი ერთადერთი სხვაობით. ანუ გიორგის შემთხვევაში გიორგი მიგრძნო რომ მას ხელი ჩაუცურეს და ჩემთან ხელიც არ ჩაუცურებიათ. ანუ პირდაპირ საქმეში გაჩნდა და ეს ჩადებულია, როცა ვთქვი პირველად და არ წამაღებინეს ის ფურცელი, რომელიც მინდოდა მოსამართლისთვის მეჩვენებინა, მე ჩემმა მეგობრებმა დაიბეჭდეს მაისურებზე და სულ ყოველ პროცესზე ეცვათ და მე დაისვა კითხვა, რომ კი, მაგრამ თუ კი ჯიბეში ხელი არავინ არ ჩაყო, მაშინ რატომ ამბობ, ჩადებულია საქმეში, ანუ ჩაკერებული, ანუ ის რომ ვამბობთ, რომ არის შეთითხნილი, ოღონდ იმ ტერმინებიც კი ერთი და იგივე. პირველად სასამართლო დარბაზში არ ნახე ეგ რაღაცა საერთოდ. ანახიც კი არ ქონდა თვალი. ეს შეფუთული რაღაცა რაოდენობები, რის გამოც კი ნაღამ უვადო პატიმრობაში აღმოჩნდა, მართლა გულის გახეთქვამდე მისასვლელი ამბავი იყო რა. ანუ უვადო პატიმრობა და როცა ვფიქრობდით ხოლმე თქვენზე, რა შეიძლება სასჯელად ხო? ანუ გამზადებული აქვს ეს და იგივე რაოდენობა. ჩემთან, ჩეჩინთან, ვიგულთან და ზინოგინასთან ერთი და იგივე რაოდენობა. ანუ ესე ცალსაკი აწონილი აქვს, რომ 8 გრამით დარბიან, ანუ სტანდარტული რაოდენობა. ძალიან თუ გინდა რომ დავუყო 8 გრამი. აი სერა გრამზე ნაკლები. იმიტომ რომ ესეთი პირადი ინფორმაციაა და თავად ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას, რა თქვას რა არა, აი გასვლა გამოსვლის დროს ადვოკატთან, ოჯახის წევრებთან ხანმოკლე პაიმანზე იყო რაღაცა ეს წამიერი კითხვა-პასუხის რეჟიმი, სრულიად უცხო პატიმრებთან, ანუ რეჟიმის ტყვეებს არ გულისხმობ სხვა პატიმრებთან. სულ სხვას და მათ შორის ისეთებიც კი, რომლებსაც ჰქონდათ აღიარებული საკუთარი ბრალი, იქაც კი იყო რაღაც შავი ლაქები და მაგალითად აი ვიდეოს უწყვეტობა, რომ იქ დამონტაჟებული იყო, ვიღაცას ექსპერტიზა ჰქონდა დასკვნა, რომ რა თქმა უნდა დამონტაჟებულია და ისინიც კი იბრძვიან სიმართლისთვის და ეს ერთი და ორი არ არის, ათობით შემთხვევაა თუ არა ასობით და მათი მთავარი კითხვა იყო, რომ უკაცრავად ასეთი რა დაუშავე კი, მაგრამ რომ ძალიან დიდ ოდენობაზეა ლაპარაკი, ძალიან დიდ ოდენობაზეა საუბარი და აი როდესაც ეს გამეღიმებოდა ხოლმე ხო არ მივიჩნევ საერთოდ უარყოფ ამ ყველაფერს, მიუხედავად იმისა, რომ ძიმია, სტრესიც იყო, წამებასთან გათანამებრებული მოპყრობაც იყო, დაცინვაც იყო, ყველაფერი, აი ყველაფერი ნეგატიური, რაც ადამიანის ფსიქიკაზე შენი პატიმრობა მე ვაშუქებდი მაგ ამბავს, რა ხდებოდა შენს თავს საკანში პირველ. აი ამ ადამიანებს უკვირთ ინგას, სინამდვილეში უკვირთ ის, რომ ჩვენც კი ვინც ვაღიარეთ ბრალი, იქაც კი ასე არ გავუწირივართ არავის და ამ შემთხვევაში იღებ და სრულიად უდანაშაულო ადამიანს აბრალებ ისეთ დიდ ოდენობას, რომელსაც უბრალოდ აი ის შედეგი რომ მოყოლოდა, რაც რეჟიმს და საბჭოურ რეჟიმს სურს, მე არ ვიცი როგორ დამთავრდება და იმიტომ რომ არც ვუსურებ, მართლა მტერს არ ვუსურებ, მაგრამ აი ეს პირველი კითხვა, რომელიც გიორგის დაუსვი, მარტივი პასუხი მაქვს. ყველა შესაძლო რესურსით, რის საშუალებასაც მომცემს კანონი, არც ერთი ნაბიჯი არ იქნება უკან, იმიტომ რომ გიორგი ამ შემთხვევაში ჩემზე წინ არის, იცის რამდენიმე სახელი და გვარი და ჩემთან წარმოიდგინებს ზივარ და თქვენს ეთერში ვაკვირდები ჩართვის დრო ჟურნალისტის უკან რა ხდება, რომ იქნებ ვინმემ გაიაროს დავინახო და შემდეგ დავიწყო გარკვევა. ანუ სახელები და გვარებიც არ ვიცი და რეალურად 15-ზე მეტი პირიდან ვიცი მხოლოდ 3, ანუ ჩვეულებრივ რომ ჩახსნეს, გადააფარეს შავი ფარდა იმ დანარჩენ სახელებს და გვარებს, რომლებიც უშუალოდ ამ ყველაფრის მარტან ესეთი თემა რა და შენთვის ადამიანი შენს თავთან მარტო როცა რჩები სამართლიანობის აღდგენა გინდა შენი თავისთვის აი მე მაგალითად ჩემი ოცნება არა მე დარწმუნებული ვარო დადგება დრო ამ ქვეყანაში როდესაც 5 ივლისის გამო განსასჯელის სკამზე უნდა ვნახო და აუცილებლად ვნახავ დამკვეთებსაც შემსრულებლებსაც და იდეის ავტორებსაც და მე მინდა რომ მე ვიყო მოწამე იმ სასამართლოზე რომ მათ დავადო ხელი როგორც მოწმემ და ეხლა წარმომიდგენია თქვენ როგორ გინდათ რომ ყველა მაგას პასუხი დააფარეს რეალურად მან მოძალადეებს და მაგათ ძალადობის შემდეგ ადამიანი აღარ არის ამ ქვეყნიდან არ ვიცი ხა ამაზე პასუხი არავის არ უგია. ხო და აი ამას ვამბობ, რომ წარმომიდგენია ხა თქვენ შემთხვევაში იყო შიგადაში გამოდიოდა ხოლმე ინფორმაცია, რომ აი ვიღაცებზე იყო მცდელობა, რომ ეგება რაც უნდოდა ოცნებას რაღაცა ისეთი აღიარება მოეპოვებინათ, ეგებ თანამშრომლობაზე წასულიყო. რანაირად მოახერხეთ და ეს არა ხალხო რიტორიკული კითხვა, რომ ვერც ერთი ვერ მოგდრიკეს ერთმანეთთან, აი საკანში ერთად ხო ისყ
მიხედით 4-ნი იყავით ხო ერთად არავის არ გქონდათ მერყეობა რომ ებიჭო ხო არ ჯობია რომ რაღაცა წავიდეთ თანა არა კი ყოფილა შეთანხმება ან დაუშვათ აზრის გაცვლა გამოსვლა იმდენად მტკიცე ვიყავით ყველა საკუთარ პოზიციაში და გიორგი ციტყვის თავის სარქმელს აუცილებლად დარწმუნებული ვარ აი როგორი მომენტია იცი ამ შემთხვევაში ძალიან კარგი თანხმედრაა როცა უმისონში ხარ ადვოკატთან შენს უფლებადამცველთან იმიტომ რომ მე საბოლოო სიტყვის დროს თქვი და ახლაც გამოვიყენებ შესაძლებლობას მადლობა ყველას ადვოკატს და ამ შემთხვევაში ჩემსაც გამოვყოფ იმიტომ რომ ჩემს საქმეზე ვლაპარაკობ იყო ასეთი შემთხვევა ზუსტად იმ საპროცესოებზე როცა თავიდანვე იყო რაღაც მინიშნებები სიგნალი გავრცელდა და ჟურნალისტებთან ჩიტებს ამბავი ყოველთვის მოაქვს და ყავს ყოველთვის წყაროები კი ბატონო აი ნახე როგორი რაღაც მოხდა ადვოკატი ერთ-ერთ ვიზიტზე როცა უნდა გაგვეცვალა ინფორმაცია და რაღაც კითხვები მქონდა უნდა მიმეღო პასუხები პირდაპირ მითხრა ნიკა შენ თუ რაიმე ფორმით როდესმე დათანხმების საპროცესოს იცოდე რომ მე ვარ ადვოკატი რომელიც იცავს სიმართლეს და მითხრა მე გადავაბარებ კომპეტენტურ ადამიანს კვალიფიციურ ადამიანს ამ საქმეს უბრალოდ და მე ჩემგან აქედან იყო ესეთი ოღონდ ღიმილნარები ესეთი პრეტენზია რომ ნინო იცი მე რომელი ადამიანი ვარ ის ადამიანი რომელიც სიმართლისთვის მზადაა ტყვიას შეუშვიროს შუბლი და ეს ისეთი თანხმედრაა რომ ვინც არ უნდა მოგზავნონ როგორც არ უნდა დაამუშავონ თვითონ სუსის შეფებიც რომ მოგზავნონ აი ეს გასასაუბრებლად ისინი ვერ მიიღებენ იმას რაც მათ სულს სულს იმიტომ რომ ეს სიმართლე გადის თავმოყარეობის ხაზზეც თვით გადარჩენის ხაზზეც და თვით რეფლექსია რომ ჩნდება იმ თვით რეფლექსიას მოყს ძალიან ბევრი რამ ანუ მე თუ საპროცესოზე დავთანხმდები იმ დროს როცა მართალი ვარ შემდეგ ვეღარ გაგიღიმებ და ვეღარ გეტყვი თამამად გამარჯობა და აი ეგეც ადასტურებს რომ ეს ხალხი სიმართლე გაქვს სამტკიცებელი და შეიძლება შემოგთავაზონ რომ მოდი რამე დაიბრალე და მე ჩვენ კიდე რაღაცას იმას გიზავთ რავი სიგიჟია რომ მაგაზე დათანხმდე რა სიმართლე გაქვს დასამტკიცებელი და სიმართლის მტკიცებულებები არსებობს ეხლა ნუ რამდენი მტკიცებულება უნდა გააქრონ სიმართლის რომ ერთი ხელჩასაჭიდია ვინც ამდენი ადამიანი უდანაშაულო სრულიად უდანაშაულო მტკიცებულებების გარეშე გამოამწყვდია შეიძლება რომ დაგვიჟნენ და ესე აი ამ ფორმატში ვისაუბროთ არ მგონია იმიტომ რომ უცნება არა იმ აქ ხავს ის პოლიციელები მოწმეებს მოწმეებს რა უბრალოდ გველაპარაკო რა უნდა და რას გვერჩიან რა სად გადავეკვეთეთ ერთმანეთს ისე რომ ავი ესე 8-დან 20 წლამდე გამოვიდოდი იქიდან არ ვიცი ესეთი განადგურებული ადამიანი რომელიც ცხოვრებას კარგავ იქ რა ერთი არის რომ აი რაღაცნაირად ეს მუდარის რეჟიმში არიან აი მართლა ეხვეწებიან აი მუდარებიან ევედრებიან ამ შემთხვევაში აი ეს ხო ინსტრუმენტალიზებულია ორივე ამ შემთხვევაში როგორც ინსტიტუცია პროკურატურაც და ამ შემთხვევაში სასამართლოც. აი რომ უსმენ, აი მარტივად რომ დაჯდა და უბრალოდ მიიღო გადაწყვეტილება რომ არ უპასუხო არც ერთ მხარეს. უბრალოდ აი ესე იჯდა და მოусმინო. ანუ ვერაფერს ვერ ამბობენ და უბრალოდ აჩემებული აქვს რომ აი უნდა დაიჭიროთ. ოღონდ მტკიცებულებებზე როცა მიდგება საქმე და მარტივ კითხვას დაუსვამ რომ რატომ არ ჩაატარეთ მაგალითად სხვადასხვა ჟანრის ექსპერტიზა, თუნდაც თმაზე, თუნდაც ბიოლოგიურ მასალაზე, თუნდაც იმის დასადგენად რომ ბავშვად იქ ჩემ შემთხვევაში ხო იყო პირის ღრუც იღლიაც და იგივენაირად იყო გიორგისთანაც, ანუ პასუხი არ აქვს. აი ესე გიყურებენ უბრალოდ და თითქოს არ ხარ, თითქოს გამჭვირვალე ხარ და ამ დროს რა უნდა იყოს და პასუხი არის ისევ ერთი. იმ დროს როცა ჩვენ შევძლებთ რაღაცნაირად აი დავძვრეთ ამ უთულესი პროცესიდან და აი დავიწყებთ უკვე იმ დემოკრატიული რეალობის და სივრცის შენება. კაცო მე ვსვავ კითხვას როგორ უნდა დავიწყოთ თქო თქვენ როგორ უყურებთ როგორ წარმოგიდგენიათ ეს ზადვარ აი ამ შემთხვევაში კონკრეტული პასუხი კი ბატონო მითხარი და გიორგის პასუხისგან მაგრამ უკვე ვისაუბრეთ იმაზე რომ როგორ ვაგრძელებთ ანუ ის კი არა რომ ვაგრძელებთ თუ არა როგორ ვაგრძელებთ რა ფორმით დაუშვათ იგივე სტრასბურგთან მიმართებაში არის რაღაც გზა როცა ამ შემთხვევაშიც ამ გადაწყვეტილების მერე ჩვენ შეგვიძლია მომდევნო თამდევი მაგრამ აი გლობალურად მოდი გიორგი შენ დაგისვა და მე ისევ ნიკას დაუბრუნდები ამ კითხვას. ეს ხალხი ქუჩაში სპეცრაზმს რომ გამოუშვებს, ძლებში რომ ლეწავს ხალხს, ასისხლიანებს. მე შემთხვევით არ ვამბობ, რომ ყოველი ცალ-ცალკე აღებული ისტორია არის შემზარავი. საბას ხვიტარიძე ყვებოდა, ხო, როცა კურტუკი რო გაიხადა და სისხლის ზღვარი რო ჩამოიქცა. და მაგ ყველაფრის მერე ეხა საბაზის სიუციხე სიგიჟეა რა ვიცი. ანუ და ადამიანები, რომელსაც ესე ექცია, აი კადრები შენ ქალაქში ესეთი რაღაცები რო ხდება არ ვიცი, რანაირად შეიძლება ამას არ იმჩნევდე და
როგორ ვამარცხებთ ამ ხალხს? მე ხო თქვენი ნაწილი ვარ. ამ შემთხვევაში გულისხმობ რას? მეც ის საპროტესტო საზოგადოების ერთი ჭანჭიკი ვარ, რომელთა განაც შედგება სხვადასხვა ადამიანებისგან ერთობა, ხო, ამ პროტესტის ერთობა. აი ხანდახან მაქვს ხოლმე. იმოქმედოთ რა ჩემი აზრით. აი როგორ? როგორ და არ ვიცი, ყველამ უნდა მოიფიქროს, საში არის ძლიერი, მის ძლიერი მხარე სად არის და ორგანიზების გარეშე ხა რაღაც რუსთაველზე შეტაკებებში იყო, აი მესმის დადგები, მოვა დაგარბევს, ისევ დადგები, მოვა დაგარბევს. რაღაცნაირად ხო ამ იმაში რა ქვია, დაუმთავრებელ რაღაც ორთაბრძოლებში რაღაცა გზა უნდა იპოვო რა, საიდანაც რა ვიცი გაუჭირდება გამოძრომა ხელისუფლებას რა, რა ვიცი, მშვიდობიანი მეთოდები არსებობს ძალიან ბევრი უბრალოდ ჭირდება რამოდენიმე ესეთი 10,000 ადამიანის ორგანიზებული მოქმედება. და დაუბრუნდეთ ალბათ იმ აქტიურ ფაზებს, აი მე ვიტყვი ძალიან ესეთ მოკრძალებით და უნდა გამოვიდეს სითამამით ერთს. როდესაც ჩვენ ვიმყოფებოდით უკანონო პატიმრობაში, ტყვეობაში, ასე უფრო სწორია და მომწონს ეს ფორმულირება, იმიტომ რომ პატიმრობა ცოტა სხვა რაღაცა უნდა დაიმსახურო, რომ შენ იყო პატიმარი და როცა არ დაგიშავებია და იქ ზიხარ, ეს არის უკვე ტყვეობა. და მაშინ როცა ვუსმენდით და ვუყურებდით როგორც ჩვენს ეთერს ინგა ასევე ჩვენი კოლეგების ეთერებს, მე მახსოვს ასეთი ფორმულირება და პასაჟი, რომ ამ პროტესტში და ამ საერთო ბრძოლაში ყველამ უნდა დაინახოს საკუთარი თავი, დაინახოს საკუთარი როლი და იმ ნაწილთან, რა თქმა უნდა, რომელიც სხვადასხვა დროს გამოსულა, მათთან მე სალაპარაკო არ მაქვს და რა თქმა უნდა კონფლიქტში არ ვაპირებ შესვლას მათთან, ვინც აი ცოტა მოდუნდა, თუნდაც ნიჰილიზმის გამო, უიმედობის გამო, დეპრესიის გამო და ეს აბსოლუტურად ყველა ანუ პროტესტი კი არ გამქრალა, უბრალოდ შეიძლება რაღაცა დაღლასაც ვერ ვაკარებ. აი აღარ ჯერა შეიძლება გამარჯვება. აი ამ ადამიანებს მინდა მივმართო, რომ იმდენად ბევრი დრო დავკარგეთ და რაღაცნაირად აი იყო კიდეც ასეთი ხუმრობა, რომ რით ვერ აიფსო ეს ჩვენი მოთმინების ფიალაო და რაღაცნაირი ხალხი ვართ. თან გვაქვს ის ჩვენი სიამაყე, რომელიც უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ღირსეულ ადამიანებს აქვთ უფლება თავად გაზომონ საკუთარი სიამაყე. რაღაც მომენტში აი გვერდიდან როცა აკვირდები მოვლენებს, ან თუნდაც ეპიცენტრში ხარ და ფიქრობ თან ამ მებრძოლებზე, თითქოს რაღაც მომენტში ხდებით აი მივანდობთ ასე ვთქვათ აი ნაბიჯს, რომ მეორე ნაბიჯი მოსდევს იმ განგებას, რომელიც თითქოს თავად ავაგებს რაღაცას და არა. ცოტა ბევრს ვითმენთ და მე მინდა აი ყველას ვურჩიო საკუთარი თავიდან დავიწყებ, რომ აი ასეთ სისასტიკეზე, საზარელ ამბებზე, ისტორიებზე, რომელიც რეალურად ტრაგედიაა და ამაზე ხუმრობით ჩვენ დღეებს ვაგორებთ, ხანდახან და მე ვხუმრობ საკუთარ ამბავზე, იმიტომ რომ მუდმივად სერიოზულად ვერ მოვყვები, იმიტომ რომ სადღაც უნდა გაგიღიმო, სადღაც უნდა ვიხუმრო, სადღაც ცოტა სერიალივით უნდა მოვყვე კონკრეტულ ეპიზოდს, თავადაც ვურჩევ საკუთარ თავს, რომ ჩვენი როლის დანახვის გარდა ჩვენი აქტივობა თავად განსაზღვროთ. ანუ არ შეიძლება აი ახლა რა კადრების გადის, ჩვენ ამას უყურებდეთ, მერე ვტრიალდებოდეთ. ანუ ახლა მნიშვნელოვანია როდის დადგება ის შედეგი, რომელიც ყველას გვინდა. ოღონდ ყველა მზად ვართ, უმრავლესობა საქართველოს ნახევარზე მეტი მზად ვართ ამ რეალობისთვის, მაგრამ სახლში ჯდომით ეს არ გამოდის. არც ჩუმად ყოფნით, არც თვალის დახუჭვით და უბრალოდ გატარებით. ანუ ამ ყველაფრის იგნორირება არ შეუძლება და მე ღრმად მწამს ჯერა იმის, რომ საქმე, რომელიც ჩვენი გასაკეთებელი, ამას სხვა ვერ გააკეთებს და უბრალოდ მინდა ვთხოვ ამ ადამიანებს, რომ ერთად ვისევდიანოთ, დავსხდეთ, ყავაც დავლიოთ, წყალიც დავლიოთ, უბრალოდ ახლა დავუთმოთ მთავარს, ეს თავი არის სამშობლო მისი მომავალი. აი მაგას აი უყურეთ, ეს უნდა მეკითხა რა. თქვენ თავადვე შეეხეთ, გიორგი, დრო რამდენი გვაქვს, კაცმა არ იცისო. ჩვენ ვაპროტესტებთ, მე სტუდიაში ვმუშაობ, თქვენ ციხეში იყავით, ეხა გარეთ გამოხვით, აქციებს უერთდებით. ხალხი ქუჩაში გადის, ის რაოდენობა აღარაც ესენი თავის ცხოვრებით ცხოვრობენ, მიერეკებიან, აქ შტაბებს ხსნიან, რაღაცა ლაქშერი ცხოვრება, რომელსაც გვიჩვენებენ და ეს სხვა არაფერია, თუ არა იმის მტკიცება საკუთარი მხარდამჭერების, ჩემი აზრით კი არ ვამტკიცებ რამეს, რომ არაფერს კაცო საფრთხე არ ემუქრება, ჩვენ ძალიან ძლიერები ვართ, აი ძალიან ლაქშერი ცხოვრება გვაქვს. ეს მაგრამ რეალურად ამის იქით ეს ხალხი მინისტრებს ნიშნავს, ხსნის, კანონებს იღებს, რომელი კანონების საფუძველზეც ხვალზე ახალი პატიმრები იქნებიან, ოპოზიციის აკრძალვას გეგმავს. აი ეს მაინტერესებს თქვენ როგორ ხედავთ რა? ჩვენ ქვეყანა როგორც აი რა ვიცი, ზარალდებით მაგათი ვთქვათ. ხო, ცხადია, ვიზა ლიბერალიზაციას დავკარგავთ. თან ზარალდებით ისეთი საკითხებით, რომელიც არ ვიცი, არ არის ეს რომ დღეს გაგიფუჭდება და ერთ კვირაში აღადგენ. ანუ სერიოზულ პრობლემებს გვიქმნიან და ამას თუ არ გავიაზრებთ, მე არ ვიცი საიდან მოგვიწევს საერთაშორისო ურთიერთობების აღდგენა რა წერტილიდან და ალბათ ესეც ერთ-ერთი მიზეზი რა ვიცი უნდა იყოს, რომ დაფიქრდეს ყველა და სანამ ეს ყველაფერი დაგვიკარგავს, გარეთ გამოვიდეთ, ერთმანეთი დავინახოთ,
რაღაცა გადავხედოთ ერთმანეთს და ვთქვათ რა გვინდა ბოლო-ბოლო, ანუ გვინდა ნორმალურ ქვეყანაში ცხოვრება თუ რა ვატანთ რუსეთში, რა ვიცი, საქართველოს. მოდი მიმართეთ იმ ბიჭებს, რომლებიც ესე დარჩნენ ციხეში აღმოჩნდა, რომელთაც მიუსაჯეს და ყველაზე ცალ-ცალკე ძალიან ბევრი გვაქვს ნანერვიულები ისევე როგორც თქვენზე. რითი გაამხნევებდით თქვა, არ ვიცი, მე მეჩვენება რომ ძალიან მხნედ არიან, მაგრამ ძალიან მძიმე დღეები ქონდათ ეს ბოლო 2 დღე. შესაძლებელია თავის მე არ მქონია მოლოდინი რომ მათ გამოუშვებდნენ. არც მე თქვენზე მაინც არ მეგონა რომ აი რაღაც გაყოფდნენ ესე ვთქვათ და ნაწილს გამოუშვებდნენ, ნაწილს არა. როგორც დაალაგეს, აი რეალურად 3 ადამიანი ვართ გარეთ, 60-ზე მეტი რეჟიმის ტყვიდან და დანარჩენი პატიმრობაში. რაღაც ხო იყო ასეთი ვერსია, რომ რეჟიმი ფიქრობს იმაზე, რომ შემდეგ თავის ამორჩეველს აჭამოს, რომ აი როგორი კეთილია, როგორი სამართლიანია, როგორი გამართულია ინსტიტუცია. აქაც არ ვიცი ვინ დაუშვია შეცდომა და ვინ ის უბრძანა და მე ვინ აღასრულა, ანუ იმპლემენტაციაში ვინ მოიყვანა. ფაქტი არის ერთი, რომ 60-დან 3 არ არის ის სტატისტიკა, რომელსაც მე გაასაღებ შენ სიკეთეთ, იმიტომ რომ სახეზე არის უდიდესი ბოროტება. და აი მაშინ, როდესაც მე ვისმენდი იქან შენ სიტყვებს, რომ ამბობდი, რომ აი ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ბოროტის სივრცე არის სასამართლო, დღეს ვამბობდი საგრიმიოროში, რომ აი ერთმანეთს უსწრებენ. ხან პროკურატურა, ხან სასამართლო, ხან სასამართლო, ხან პროკურატურა. სპეცრაზმი ხო საშინელი ხალხი ამაზრზენი სპეცრაზმზე უფრო დიდი ბოროტებაა ჩემთვის მოსამართლე და პროკურორი და პოლიციელი, რომელიც ნარკოტიკს ჩაგიდებს, რომ საერთოდ არ არსებული დანაშაულის გამო მთელი ცხოვრებით შეიძლება გამოგამწყდიოს ციხეში. მოსამართლე, რომელიც არ არსებული დანაშაულის გამო გაგიშვებს ციხეში, ეს ხალხი უფრო მეტი ბოროტება. ესენი ხედავენ და ქაღალდზე აფორმებენ შენ ტყვეობას, ანუ ჩვეულებრივად იცის, რასაც აკეთებს, ზის და უჭიროს პასტა და ფურცელი ხელში და 8 წელს, 15 წელს, 10 წელს გართმევს შენი ცხოვრების. თან არავინ არაფერს არ აძლევს, ის ქუჩაში მაინც არის სპეცრაზმელი, რაღაც ხელთ ჩართო ბრძოლაში უცებ შეიძლება გაექცეს და რაღაცა შემთხვევითაც შეიძლება დაგაზიანოს. არა, ეს ზის დილით სამსახურისთვის დგება, კვილებს იხეხავს, მოდის და გღუპავს. ოღონდ ესეც ძალიან მძიმეა. აი ამ ყველაფრის ყურებაც მძიმეა იმ პროცესებზე, აი თითქოს ხო უყურებ და თან ხვდები რომ აბსურდში ხარ ჩართული, სხვა გზა არ გაქვს, იმიტომ რომ დედას იქ შეუძლია დაგინახოს, სხვა შემთხვევაში ვერ გხედავს და ოღონდ როგორ უყურებ, იცი რომ აი ეს ორკესტრირებული ყველას გონია რომ მარტო ტერმინი. ანუ უყურებ მხარეებს ამ შემთხვევაში რომ სასამართლოც მხარეა, პროკურატურაც მხარეა და ესე პირველ ხმას რომ მეორე ხმას მიცემ და იქ ბანის საჭიროება რო ხდება და იქიდან ბანს აძლევენ მე იქ არალეგიტიმური მხარდამხარდადიან ესე. არალეგიტიმური აბსოლუტურად კანონმდებლები და იუყურებ და ესეც ძალიან მძიმე, ანუ ვიდრე შენ იმას მოგისჯიან, რასაც არ იმსახურებ კი არა. უბრალოდ არ გეკუთვნის, ანუ შვიდა ძილის ყველას ეცინება, ანუ გონიათ რომ რაღაცა ის მაქვს ესეთი პასაჟი ხოლმე ამ ნაძვისხაზე, ანუ გინდ დაიჯერებ, გინდა რა დღემდე სუით ეცინება გიორგის და ახლაც. უნდა დავესწრო აგრიტუალს უნდა დავესწრო, არ ვაპატიებ მეთქი ნაძვისხის დადგმას, იმიტომ რომ რო არ დამატმევნეს უბრალოდ და ამას ისე არ ვამბობ ჰაერიდან და ვიტყვი რატომ, ანუ ის რომ შენ უბრალოდ მოგწყვი, არ აქვს მნიშვნელობა როგორ აპროტესტებ, როცა შენ დგახარ, იცავ კიდევ იმ ჩარჩო, ანუ თუ კანონს ვინმე არღვევს ის არალეგიტიმური ხელისუფლება, რომელიც დღეს მართავს ქვეყანას. თან ჩვენ ხო არ ვსაუბრობთ მრავალფეროვან ჯგუფზე. ანუ აბსოლუტურად აი არ ვიცი, მრავალფეროვანი არ არის, ფაქტია რომ არ არის. აქედან გამომდინარე ეს სიმძიმეც უნდა გავაცნობიეროთ, როცა იქ ერთმანეთს ტაშს უკრავენ და ხელი ხელს ბანს და ორივე პირს. ეს უნდა ვიცოდეთ რა არის, იმიტომ თუ კი მზია ამაღლობელი ამბობს, აი ერთსაც ვიტყვი ძალიან მოკლედ და გააგრძელოს გიორგი. თუ კი ვამბობთ რომ მზია გვეუბნება რომ იბრძოლეთ სანამ გვიან არ არის, მართლა არავის არ მოსულობთ რომ ის გვიან დაწეს. ნიკა ლაპარაკობდა ალბათ ხო? არა, ვინაწილებდი პრინციპში. საყვარელი ნიკას ახლა ბევრი აქვს სათქმელი ჯერ ან წამის გამოსვლია. შენ უკვე დაიცალე ციხიდან გამოსვლის შემდეგ კი და ეგ ემოცია აი გიორგისიც და შენიც ნიკა გუში რო გარბოდია იმ კადრებში და გიორგი რო გამოვიდა თედო აბრამოვი რო გამოვიდა ეგ ემოცია იყო რომელმაც ჩვენც გვატირა ჩვენს გაგვახარა და ჩვენ კიდე უფრო გაგვაბრაზა რო აბა რანაირად შეიძლებოდა რომ 9 თვე ცოტაა თქვენ ფიქრობთ ოცნებას მინდა უკითხო და მაგათ ტაშის მკვლელებს ცოტაა 9 თვე და მე კიდე ის მაინტერესებს შენ ერთი რა დაგაკელი შენ 9 თვე რატო გაგაჩერეს და მე რო ხო აი მართლა ვერ ხვდები არ ვიცი ალბათ როცა გაიგე რომ გიორგი გამოვიდა გაგიჩნდა იმედი ხო გიორგის გასვლამდე ბევრად ადრე გამიჩნდა
უნდა არა, აი კონკრეტული შედეგი რომ დადგა, სასამართლოს გადაწყვეტილება რომ დადგა. მანამდე აი ამას ხსნის ზუსტად უცნაური იყო, აი რაღაცნაირად ესე ლაგდება საკანში, რომ ადამიანებს არ გვიყვართ, აი თუ არ გვიყვარს თუნდაც იმ 1%, აი იმედის მომცემად რომ გამოიყურება რაღაც ფრაზა და ჟღერს, ამ ფრაზებს არ ვიმეორებთ ხოლმე და გიორგი როცა მიდიოდა საპირფარეშოში ვიმყოფებოდ მოკლედ და ყველა მის ძალიან პატარა საკანი და ერთი გაძახება და ნუ ადამიანს ესმის უკვე შენი ხმა და მართლა მინდოდა რომ აი გამემეორებინა რომ გიორგი შენ უკან აღარ მოხვალ დღეს და აი რაღაცა აი ეს 1% რომელიც ეს სხვა შედეგთან შეიძლება და ყოფილიყო დაკავშირებული, აი მაინც რომ გაიელა ამის გამო მოკლედ არ უთხარი და მე თან ვინარე, მაგრამ უკვე რომ დავრეკე, როცა თქვენს პირდაპირ ეთერში იყო, პირველი ეს მქონდა რომ აი რაღაცა ვნანობ, რომ მოკლედ ის ფრაზა არ უთხარი, იმიტომ რომ სულ სხვა ემოცია ექნებოდა, მაგრამ არ არის ეს სანანებელი, ერთადერთი აი ეს იმედი არა, როცა გჯერა, როცა დარწმუნებული ხარ და მე რაღაც მომწონს ეს პრობლემა, რომ შენი სიმართლე როცა იცი, სხვანაირად იბრძვი. ეს ხომ არ არის ახლა მოუკიდებელი გადაწყვეტილება. შეთანხმებული რო არ იყო ფაქტია. 12 დღე გადაიდო განაჩენის გამოცხადება და მე კიდე პროცესი ჩანიშნულზე 40 წუთი 35 წუთით გვიან დაიწყო. ფაქტია რომ რაღაც კომუნიკაცია ხდებოდა მაგ პერიოდში, ეხა უბრალოდ ხო არ იჯდნენ და ესე 12 დღე ხო არ გველდნენ რაღაცა ვიღაცეებთან ჩხუბობდნენ ეს ყველა მოსამართლეები. ნეტა ვინ იყვნენ ისინი, ვის ეჩხუბებოდნენ, ეგ მაინტერესებს და მარტო საქალაქო სასამართლო არის ესე გაბრაზებული თუ სააპელაციოში და ოზენაიშიც იგივე განწყობები აქვს და ეს მაინტერესებს რა, იმიტომ რომ ორი სიტყვა გითხრან შიდა ჩატიდან. ხო, ცხადია. ჭორივით დაგვიგდან. კი ბატონო, ადამიანები დაკარგეთ, ესაა ჩემი ბოლო კითხვა. რო შეიძინეთ ვიცი. უამრავი 1000 ადამიანი შეიძინეთ, მაგრამ აი ამ სიტუაციამ რა აჩვენა. იცით რა ძალიან მძიმეა ამბები, რომელსაც ჩვენ ვაშუქებთ, ხოლმე კიდევ ერთხელ გავიმეორებ გადაცემის წინა ბლოგში, სტუმარი მყავდა, რომელსაც თავისი ოჯახის წევრზე უწევდა საუბარი და რომელსაც პროპაგანდა მენტალური პრობლემები აქვს და რა არ დააბრალა და რა ცილი არ დასწამა. ესეთ მძიმე რეალობაში ვცხოვრ, მე გეტყვით, მე დავკარგე ადამიანები თუ მათ დამკარგე, გაიყო მოკლედ. ბევრ ადამიანთან ჩემი გზა და ეს ძალიან მძიმეა. გადასახარშეთ ჩემთვის ძალიან მძიმეა. ამ თქვენი პატიმრობისას აღმოაჩინეთ ადამიანები, რომლებსაც შეეშინდათ, ვერ მოგიკითხეს, გაგემიჯნენ ან რაღაც ეგეთი. ბევრია ასეთი სამწუხაროდ, მაგრამ ბევრი არ არის იმ ახლო გარემოცვიდან, რომელთანაც ყოველდღიურად მიწევს კონტაქტი. რამდენადაც აღმოვაჩინეთ, მეორე მხარეს დარჩნენ ადამიანები, რომლებიც აი პირდაპირ ვიტყვის, სრულიად მოურიდებლად, მაშინ როცა იცი რომ არ აქვს მნიშვნელობა ადამიანი ვისთანაც ან ძალიან ახლოს იყავი, ან ახლობლობდი, ან ნაცნობობა გაკავშირებდა და იცი რომ საკანშია რეალურ დროში ან პირდაპირ ეთერის რეჟიმში, ან მაშინ როცა დაწერ პოსტს, ან მიწერ ნიკუშას უახლოეს მეგობარს იმ ფრაზას, რომელიც იყო ასეთი რომ კი, მაგრამ ასე ტყუილ უმიზეზოდ, ჯერ ეს ფორმულირება პირველად გავიგე, ცოტა დამშროხა და თან მე არ შემიძლია ოღონდ რომ უპასუხო, იმიტომ რომ საკანში ვარ, ვიდრე მე ამბობ, ოღონდ ვიცი თავისი აი პირველად ცხოვრებაში მოხდა რომ ჩემმა უახლოესმა მეგობარმა იკადრა, აი ეს პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე იყო და ნიკა მინდა რომ იცოდეო და იცი რა არის აი ამ ადამიანთან ვინც ასე ხელის მოქნევით, აი უბრალოდ გადამხაზა როგორც ადამიანი და დაუშვა ის რომ აი საკენკი რომელიც პროპაგანდიდან კენკა შეიძლება რაიმე კავშირში ყოფილიყო ჩემთან, მას უბრალოდ ვეტყვი იმას რომ კი, როცა შემხვდება სადმე გამარჯვებას ვეტყვი, მაგრამ გული აღარ დაიწყებს ბაგაბუქს და რა თქმა უნდა გონებას აღარასდროს არ მოუნდება მისი მასთან გატარებული დროის გახსენება და რა თქმა უნდა ერთ ქალაქში უნდა ვიცხოვროთ, ერთ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ ჩვენ ადამიანები, ვისთანაც ღირებულებები გვაკავშირებს და უნდა ვიცოდეთ ადამიანები, რომლებიც საკუთარი კეთილდღეობისთვის მზად არიან რომ გაგვწირონ და სხვანაირი ხდება ურთიერთობა, რა ფუჭდება უფრო ისეთი რაღაცა. დაკარგე ადამიანები. ხო, აი იგივეს ვიტყოდი რა, ნიკასთან იცვლება ურთიერთობა რა, უბრალოდ ესე როგორ გითხრა, მტრებს მოსისხლემტრად არავის არ გაუხდება, მაგრამ ნუ ის აღარ იქნება რაც იყო რა, უფრო განელდება და სხვანაირი გზნობები იქნება, აღარ იქნება ისეთი ახლობლის შეგრძნება რა, შენიანი შეგრძნება რა. მაგრამ ბევრი იყო ადამიანი, რომელიც გვწერდა, ხო? ანუ თქვენზე და მე ნიკას ვიცნობდი. აი მე ნიკას ვიცნობდი და აქეთ შეიძლება ვწერდი სხვას და აი გიორგიზე იყო ბევრი, ვინც მწერდა და მიყვებოდა ისტორიებს, როგორი ექიმია და ერთი იყო თქვენი კოლეგა განსაკუთრებით ინგა მამუჩაშვილი, აი რომელიც ესე გავიცანი, რომ იცი როგორი ექიმია, ახალი დაჭერილი იყავ და ამ ისტორიას იცი როგორი ექიმიაო,
პატარა ბავშვს რომ კათეტერის ჩადგმა ჭირდებოდა შუაღამისას ურეკავდით და აი ესე და ეს მოკლედ აი ძალიან ემოციური იყო. ბევრი ადამიანი ძალიან კარგს როცა წერს და გაცნობს სხვას. ესეთი მოკრძალებული თხოვნა მაქვს 20 წამი მჭირდება იმისთვის რომ ხნეობა არ აკლიათ რა თქმა უნდა იმ ადამიანებს ვისთან ერთად ჩვენ ვიყავით და აუცილებლად მინდა უთხრა ბიჭებს აი ძალიან მოკლედ უმოკლესად ალბათ ყველაზე მოკლედ ვიდრე როდესმე ამას შევძლებდი და გავაკეთებდი. გავაკეთებთ ზუსტად იმას, რასაც გააკეთებდით თქვენ იმ შემთხვევაში, თუ კი დღეს ის ხდებოდით ინგა გრიგოლიასთან. ჩვენ რაღაცნაირად ესე, არ ვიცი, რა სტატისტიკით თუ რა მექანიზმით გამოგვიშვეს, მოკლედ ვიზამთ ყველაფერს იმისთვის, რომ და ისე როგორც თქვენ გააკეთებდით მარტივად და ბევრს აღარ გავაკეთებთ. იქნება ბოლომდე რა თავისუფლებისთვის. კომპრომისი. მადლობა ბიჭო. მადლობა. აბა თქვენ იცით, წარმატებას გესურვებთ, შეგიძლიათ